მამიკოზე, რა თქმა უნდა. სახლშიც არის ხოლმე დიდი პოლიტიკური განხილვები, ისევე როგორც აქ იყო ეხლა. არა, სახლში ესეთი არ არის. როგორია გითხარით, უთხარით ხალხს როგორია სახლში? სახლში არის ძალიან კარგი. აი მაგალითად რამეს რო ვერ გავიგებ ისტორიაში მაგალითად ყოველთვის მიხსნის და ცდილობს რომ მითხრას ის, რაც წიგნში არ წერია, ან საერთოდ გამარკვიოს რა ხდება და ძალიან კარგი ადამიანია. პოლიტიკაზე ლაპარაკობთ? ხშირად არა, უმეტესად არა. და მამას სატელევიზიო ეთერებს ადევნებ თვალყურს? იშვიათად. ეხა ხო არ გაგიკვირდათ გაბრაზებული რომ ნახეთ? არა. მე მამა ჩემი მომწონს და ის მიხსნის ძალიან ბევრ რამეს, ხანდახან მეხმარება, ხანდახან ერთად რა ვაკეთებთ რაღაცებს და ვხალისობთ ხოლმე ერთად. მაგარია ძალიან. მადლობა ამ არაჩვეულებრივ ბავშვებს.